ყოველთვის იყავით მომხრე საჯაროების მოლაპარაკების დაწყების პირველივე ეტაპებზე, მახსოვს ამბობდით რომ რაღაც შეიძლება ვთქვათ პირდაპირ ეთერშიც კი ნახოს მაყურებელმა. ამის შემდეგ დავიწყოთ თემით, რომელზეც ახლა ვთქვათ აკაკი ბობოხიძე ამბობდა რომ ეს მედიის შექმნილი აჟიოტაჟია ერთგვარად, რაც ეხება თქვენს ყოფილ თანაგუნდელებს. მე პირდაპირ კითხავთ, სად ხედავთ მოტივებს იმის, რასაც წყვებიან თქვენი ყოფილი თანაგუნდელები ეთერში, მათ შორის თქვენზე, თქვენ ქართულ ოცნებასთან ურთიერთობაზე და ასე შემდეგ. რა იყო მიზანი, მოტივი ამ განცხადებების ახლა საუბრის ამ ყველაფერზე? ჩამში გუშინდელი ინტერვიუზე თუ არის საუბარი, მე ამონარიდები რაც რაღაც ძირითადი მომენტები რაც ყოველკეთილი რამდენიმე მაქვს ნანახი. მე შევჭერ დამჩარო, არა მათ ბრაზე იყო საუბარი იყო იმაზე რომ მათ ერთხელ სცადეს დარწმუნება ოპოზიციურ ფლანგზე სხვადასხვა პარტიების რომ თავარი ამბავი რაზეც შეიძლება შეერთახდეს მოლაპარაკების მაგიდაზე, ეს არის პროპორციული არჩევნები ბარიერის გარეშე, ყველა არჩევნები იქნება საპარლამენტო თუ იქნება ეს ადგილობრივი და მაშინ ვერ შეძლეს მათ ოპოზიციურ ფლანგზე ოპოზიციურ პარტიების ამას დათანხმება და უშეცავსო ადამიანთა არჩევნების მოთხოვნაზე უარის თქმა და ამის გაცვლა ბოიკოტში. ეხლა მეორე ნამდვილ რაუნდი დავარქოთ, ამას რაუნდი აქვს, როცა ისინი მათ შეეცადენ ოპოზიციური პარტიების დარწმუნებას, რომ ადგილობრივი არჩევნები ჩატარდეს, რომელიც ოქტომბერში დაგეგმილი სულა პროპორციული ბარიერის გარეშე თან მიახლოებული, თუმცა ეს ახალი იყოს მიახლოებული, მანამდე ეს არ არსებობდა და ეს იქნეს გამოცხადებული როგორც რაღაცა აქმ როგორც პლებისციტი და შემოსა თუ ოპოზიცია მოიგებს, მე უკვე ადამიანები ჩაიშოს. რაც ასევე მიუღწეველი ამბავი იყო. ოცნებასთან ურთიერთობაც ახსენეს ასე შემდეგ. გუშინდელი კომენტარები მაგას შეესაბამება. დღესაც იყო ეს მეორდება ფაქტობრივად ერთიან კონტექსტში ყველა პასუხა ოცნებამ ამაზე რომ არავარ თანახმაოდა მიუღებელია ოთ ეხა მაგაზე საუბრის გაგრძელებას ოპოზიციურ ფლანგზე რა შინაარსი აქვს თუ ისინი მაგაზე არ თანხმდებიან. გასაგებია ეს თქვით მე კითხეთ მოტივს. ხო, მაგას რომ მაგამდე მივიდიოდი, ანუ გუშინდელი სადაც განცხადებები იყო თუ ინტერვიუები იყო, შავაჭოს ტოვებდა რომ იმის გამო რომ რაღაცა ოპოზიციური პარტიები ამაზე ვერ დაითანხმეს, ან იმდენი ოპოზიციური პოლიტიკოსი ვერ დაითანხმეს, რომ 113 კაცი შევიდეს პარლამენტში, საკონსტიტუციოები განხორციელდეს. ხო, რაღაცა თითქოს ამაზე განაწყნებულებმა რაღაცა, რადგან არ მოყვებით, მოდი ახლა მაშინ ჩვენ ახლა მოყვებით ყველაფერს ოპოზიციაზე და რავი თუ ვინმეზე რომელიმე ჯგუფზე ოპოზიციურზე შეეძლოთ რამე მოეყოლათ, რავი რაღაცე მოყვეთ. მე რა რატო გავერი ამაში და საიდან მოვიდა ეს რაღაცა ამბავი? ან ბადრიზე რო თქვეს რომ ისაო დღეს რამდენიმე ჟურნალისტმა ჩამწერა რომ ბადრის ჰქონდა კომუნიკაცია ოცნებასთანო, არ ვიცი ჩემთვის სრულიად ახალი ამბავი აქვს პირველად მესმის, მე ამ სმენია არაფერი მის შახაფო ბადრი ჯაფარიძეს ჰქონდა და თქვენზე თქვენთან ეს არ თქვენ თითქოს უარყოფით კონტექსტში თქვენს რომ ეს კი კომუნიკაცია. არა ხო, კომუნიკაციაში მე წერვას ვერ ხედავ. არ არის პრობლემა კომუნიკაციაში, ზოგადად არ არის ცხადია, თუმცა მე კომუნიკაცია ოცნებასთან არ მქონია, რა ვიცი. წელი და დავიწყეთ ამ დეტალებზე საუბარი. აქვე კითხავთ მაშინ კიდევ ერთ განცხადებაზე. იყავით თქვენ ამ პროცესების მონაწილე, რომელსაც ამბობენ გიორგი რურუასთან მიმართებაში და თქვათ ალი კოლისაშვილმა თქვა რომ აი ოპოზიციამ დაარღვია შეთანხმება უკვე. არის წარმოქმნა არ მაქვს რაზეა საუბარი. მე არ ყოფილვარ პირველი მოლაპარაკების მაგიდაზე, ისე როგორც არც ალეკო არ ყოფილა. თუმცა შემდეგ როცა თქვენ იყავით ჩართული ამ ეტაპზე, იყო რა ამ მიმართულებით საუბარი თუ არა? არი საუბარი იყო ის რომ რავი ჩემი პოზიცია მოლაპარაკების მაგიდაზე, ჩემი პოზიციას და ალეკოს პოზიციას და ყოველას პოზიცია იყო იდენტური პოლიტპარტიებთან მიმართებაში, რომ პოლიტპარტიების საკითხი თუ არ გადაწყდება, სხვა რაღაცეები, რავი, მეორე ხარ ის, ანუ ის უნდა გადაწყდეს და მე შეება სხვა რაღაცეების. თქვენი რა იგულისხმა მან ოპოზიციის მხრიდან პირობის დარღვეში თქვენთვისაც დარჩა ბუნდოვანი? დაუბრუნდეთ ყავ გირჩიორს, რა ვიცი, ასე უწოდებთ და ალიკოლის ეს. ერთი დაუძახეთ. ერთი დაუძახოთ. ერთი დაუძახეთ. თქვენ ამ შემთხვევაში თქვენ როგორ წარგადგენთ? ჩვენ ვართ გიჩმეტი თავისუფლება. გიჩმეტი თავისუფლება, კი ბატონო. მოკლედ იაგო ხვიჩია და ალი კოლისაშვილის თემას რომ დაუბრუნდეთ, ისე რამდენად აქვს რეალური გავლენა ამ დისკუსიას პროცესებზე? რამდენად არსებითია, არის გარკვეული პროცესის იუზის შექმნას თუ რეალურად მაინც ასუსტებს ეს ყველაფერი ოპოზიციას? გავლენა აქვს იმ თვალსაზრისით რომ მთელი მედიის ყურადღება არის ამაზე გადატანილი, თორეს შინამდვილეში ჩემი აზრით ეს პროცესი განწირულია წარუმატებლობისთვის და ამას რამდენიმე დღე ამ კომენტარებში ვიძახი. შეუძლებელი იყო რომ ამაზე შეთანხმება მოხდარ იყო, იმიტომ რომ ოცნება ამაზე არ მოდიოდა და რავი ჩემ მე ვარ ერთ-ერთი დღემდე ვარ დეპუტატი, იმიტომ რომ უფლებამოსილებას არ მიჩერდება. განცხადება მაქვს დაწერილი რომ შემიჩერონ უფლებამოსილებას. განცხადება იმიტომ დავწერე რომ მთელი პროცესი როცა მიდიოდა მოლაპარაკების რაუნდები იყო, რავი, ჩვენ თვით რომ ბოიკოტის რეჟიმში გადავდივართ, იმიტომ რომ არჩევნები გაყავდა და თუ რაღაცა პოლიტიკური შეთანხმება არ მოხდება, მაშინ ამ ბოიკოტს გავაფორმებთ ოფიციალურად და მე რავი გავაფორმე ოფიციალურად ისაც საჯარო დაპირება რაც გავეცი, მათ შორის პირველ რიგში ჩემ ხალდამჭერებისა, ჩემი დაფინანსებლებისა, ჩემი აღმოჩენლებისთვის ის პირობა შევასრულე და ამ პირობის ერთგული ვარ. მას შემდეგ არაფერი არ შეცვლ
შეცვლა. ანუ არაფერი შეცვლა ქართულ უცხოება, არაფერზე არ მოდის ისეთზე, რომ თქვა რომ რაღაც სიტუაცია კარგად შეიცვალა და პოზიციების დაახლოება მოხდა. ხო, ამიტომ აი ხლა აქეთ ოპოზიციურ ფლანგზე რაღაცა სხვადასხვა ახალახალი პირობებით საუბარი, რომ მოდი ხა იქნება ამაზე შეთანხმება, ამაზე თუ არა მოდი იქნება ამაზე შეთანხმება. მე მაშინ როცა წინასწარ იცი რომ იქითკენ კაცო გადასაწყვეტია რაღაცები და არაფერზე ისინი არ მოდიან პოლიტპატრულებზე არ მოდიან, საარჩევნო სისტემაზე უცულად პროპორციული ბარიერის გარეშე არ მოდიან. ეს განსაგებია. აი ახალ რეალობაში როგორ სათხედავთ გირჩი 1-2-ის და ალეკოელისაშვილის ადგილს როლს, იმიტომ რომ ორი რადიკალურად განსხვავებული პოზიცია მაინც მოვის, მე ძალიან ხისტია ევროპული საქართველო, გამობენ რომ განგრენაა ეს პოლიტიკური და კობახიძე ლაპარაკობს მათი პირით, ნიკამელია მაგალითად ამბობდა რომ ხელოვნურად ვერავის ვერ მოკვეთ პროცესიდან. თქვენი პოზიცია სად არის? აი როლი იაგო ხუჩიასი და ალეკოელისაშვილის საერთო ოპოზიციურ ინტერესებში, საერთო პროცესში. წარმოგენა არ მაქვს. აი ხარ რასაც უყურებ ძალიან ხო, გასაგებია რომ ხარ რაღაც ევროპა საქართველოს უფრო ისეთი რაღაცა მკვეთრი განცხადებები აქვს, იმიტომ რომ ყველაზე მეტად მაგათ ესხმიან ხოლმე თავს და შემოსაც იქიდანაც უფრო მკვეთრი შეფასებები მოდის. აი საბოლოო ჯამში როგორ განვითარდება ეს ყველაფერი არ ვიცი. აი ბოლომდე გულწრფელი ყო არც მაინტერესებს. ა რავი რატო უნდა აუ მე ხა მაინტერესებს, მე ხა უყურებ ეს მეაგეხს, მე როგორ უყურებ რა, მე უყურებ რომ ეხა ვართ კატასტროფულ მდგომარეობაში, ჯამში ქვეყანა, ეს პოლიტიკური კრიზისი მართლა ძალიან მძიმე კრიზისია, რომელიც კიდევ უფრო აღმოცენდა. ბუდიში რა გაგაცოდი ამაზე სტრატეგიაზე აუცილებლად უნდა მეკითხა, დავაზუსტებ მარტო და ეს თემა ამოვწუროთ. აი რაც კაკო ბობოხიძემ თქვა რომ ნაციონალური მოძრაობის გარკვეული ინტერესი ხომ არ არის და კითხვები დასვა აიმერბილ განცხადებაში, ამას საფუძველი აქვს თუ არა ამეჭს ამაზეც? არ მე მგონი ნიკას ეს ფუნქცია აღებული აქვს რაღაც თვეებია, რომ რაღაცა გამაერთიანებელის როლი ითამაშოს ოპოზიციაში და მგონია რომ აქედან გამომდინარეობს რაღაცა მის ეს პოზიციაც, მაგრამ სანაც არ უნდა წავიდეს ეს ყველაფერი ჩემთვის და ახლა ნაკლებად საინტერესო, ჩემთვის რაც არის საინტერესო არის რომ მე არ მჯერა რომ ან ჩვენ მე მჯერა რომ არჩევნების შედეგები მინიმუმ ისე გაყავდა რომ ხელისუფლება არ შეიცვალა, მე მჯერა რომ ოცნება ძალაუფლება უნდა წავართო და მანამ სანამ ოცნება ძალაუფლებას არ წავართო ამ ქვეყანაში არაფერი შეიცვლება, ანუ პარლამენტში შესვლა არ შესვლა ეს ყველაფერი არის მესამე ხარისხოვანი. ამ ქვეყანაში რამე რო შეიცავს ეს ქვეყანა წირო წავიდეს, ამის საჭიროა ძალაუფლება უნდა წაერთოს ოცნება. აი ეს არის თავი რთვა. როგორ და რამე? ჩემ ინტერესის სფერო თუ თემა ეხა ამ წუთში არის, ეს კითხვა არის, როგორ უნდა წავართოთ ოცნებას ხელისუფლება. მახსოვს თქვენი კრიტიკა რომ ოპოზიცია არაჯერ არასხივებს თავდაჯერებას, იტყოდით თქვათ როცა კი ეხაც ეგრე ვარ. ახლაც ეს რეჟიმია. კი ეხაც მაგას ვფიქრობ, რომ აქეთა მხარეს და პირველში ჩემ თავს გულისხმობ მაგიტო ვიძახ და გირჩს გულისხმობ, იმიტომ რომ რაღაცა გონიო ჩემი და ჩემ გარშემო ადამიანებს და გირჩის გასაკეთებელი მიგონია ეს ამბავი. ჩვენი მოსაფიქრებელია, იმიტომ რომ ვერ ხედავ რესურს, რომ სხვა შეიძლება ეს მოიფიქროს სხვა პოლიტიკურ პარტიებს და ისინი რაღაცა ტრადიციულ კალაპოტებში მიაბიჯებენ ჯერ კიდე ჩემი აზრით და შეურაცხყოფის გამო კი არ ვიზახი, მაგრამ ესე არის. ანუ გონია რომ რაღაცები მოსაფიქრება და ჩემი და ჩემი მეგობრების გასაკეთებელია, გონია ეგ ამბავი, მაგრამ თუ ეს არ მოხდება, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ჩემთვის პარლამენტში ვინმე შევა, ეს პარლამენტი არის გაფორმებული კარიკატურა. უკვე ვინც უნდა შევიდეს ეს პარლამენტი, ესე დარჩება ისტორიაში როგორც გაფორმებული კარიკატურა. კაკო ბობოხიძე ამბობდა რომ თითქოს ეს პოლიტიკური სტილი გვაქვს, იმიტომ რომ იქ ადმინისტრაციაში. ო არ მჯერა მაგ რაღაცა არ. ოდებიან ესეც თქვენთვის არ არის წონადი არგუმენტი. მე მგონია ოპოზიცია გასაძლიერებელია და პირველში გაზრდა უნდა დაიწყოს, იმიტომ სიმართლეს უნდა ჩახედონ თვალებში და ოპოზიცია ფლანგზე არის ბევრი პრობლემები და მათ შორის ესეც თქვენთან ერთ-ერთი შეამიქრო და სადაც ერთ-ერთი მაქვს ნათქვამი. მე ეს გულწრფელად მართლა ესე ფიქრობ, რომ ის რომ ივანიშვილი გადაიწია რაღაცა მეორე პლანიდან, ეხა უკან მესამე პლანზე თუ მეოთხე პლანზე და გავიდა, ეგ რაღაცა იმის ნიშანი კი არა, რაღაც სადაც გაქცევას აპირებს რაღაცა. არა, ესე უყურებს, ესე გიყურებს ჩვენ. ოპოზიციას გიყურებს ესე და ფიქრობს, რომ მისი ძალაუფლებისთვის არ წარმოადგენს ისეთ საფრთხეს, რომ მას ჭირდებოდა წინ პლანზე სიარული და მოძრაობა და შეუძლია მეშვიდე პლანიდან მართოს პროცესები. და ესეც არის მისი გადმოსახედიდან დიაგნოზია ჩვენთვის. აქ არის გასაკეთებელი რაღაცები და ხო და ჩემ მე ამაზე გონია რომ ეს არის მართლა საფიქრალი და მართლა მოსაკეთებელი. და გეთახმებით რომ ამომრჩეულს ეს აინტერესებს ძალიან. ამომრჩეულისთვის ეს არის ნამდვილად ერთ-ერთი მთავარი თემა, რაც უნდა ქმნიდეს საინფორმაციო დღისასწაულს. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ზურა ჯაფარიძეს უსმენდით პირდაპირ ეთერში გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერს.